Morigi press conferencia, premier minister Marchionepshi gamarjobul, sa prezidento kandidata ertat, adglobrevi da saertishorso media organizatsiebistvis gamartam. Saubris mtavari temebi gushindeli sa prezidento archionebis shejameba, shida da sagareo politikuri sakitxebi iqo. Premieris ganzxlebit mistvis gaugebaria is shedegi romelis natsionaluri mozdraobis sa prezidento kandidatma miiqo. Ar velodi rom natsionaluri mozdraoba miiqebda imaze mets rats maksimumze iqo tarmodgebeli. Maksimaluri magats shesadzlobeba iqo. Isit ikeden gamomdinare tu chveni amomrchiveli sashualot movidoda chveni mkhardamcheri aset chemtkhovashi mat sheezlot saugetso shedegi 17-18% echvenebinat miegot 10% ze naklebi natsol mozdrobas me mudmio atskhadebdi rom ar unda vetsadot mtselobats ar unda konde chven rom parlamento es archenebi adre imaze droze adre gamovakherkhot National მოძრაობა ზე გიორგი მარგოლაშვილმაც ისაუბრა კითხვაზე აპირებს თუ არა ყოფილ მართველ გუნდთან თანამშრომლობას მომავალი პრეზიდენტი აცხადებს რომ ნაციონალურ მოძრაობასთან თანამშრომლობა მხოლოდ საგარეო საკითხებზე წარმოუდგენია დღეს უცხოური მედია იმითაც დაინტერესდა მოხდება თუ არა მარგოლაშვილის გაპრეზიდენტების შემდეგ მიხელ სააკაშვილის პასუხისგებაში მიცემა პრეზიდენტს არ გააჩნია არავითარი ასე ვთქვათ საპროკურორო უფლებამოსილება საქართველოს პოლიტიკური დევნა არ განხორციელდება, არც განხორციელებულა აქამდე, რაც შეეხება და ამისი ძალიან სერიოზულად მორალურიც და პოლიტიკური გარანტი შეიძლება ვთქვა რომ ვიქნები მე, მაგრამ რაც შეეხება სისხლის სამართლებრივ დევნას, ეს არის თემები, რომელიც ჩემი კომპეტენციის გარეთ არის. მუდმივად ვსაუბრობ ის წინასაარჩევნო კამპანიის დროს, რომ კოჰაბიტაცია ამარჩევნებით მთავრდება და ეს მოხდა კიდევაც, იმიტომ რომ ქვეყანას აღარ ეყოლება პრეზიდენტი, რომლის მიზანიც იქნება მთავრობისა და რეფორმების ტემპის შენელება. საპრეზიდენტო არჩევნებში გამარჯვებული მართველი გუნდის კანდიდატი პრეზიდენტის მოქმედ რეზიდენციაში მუშაობას არ აპირებს. რეზიდენციის მომავალზე კონკრეტული გადაწყვეტილების მიღებას ის საკუთარ გუნდთან კონსულტაციების შემდეგ გეგმავს. მუშაობას კი მთავრობის კანცელარიაში დაიწყებს, სადაც ერთ-ერთი კაბინეტი მას პრემიერ-მინისტრმა დაუთმო. მე არ ვაპირებ მუშაობას. ჩემი აზრი არის ის, რომ ეს უნდა იყოს ისეთი გადაცემული ისეთ სფეროს, რომელიც არის უფრო სახალხო, ეს ხალხის ფულით აშენდა, ხო ეს რეზიდენცია. მე ვფიქრობ, რომ უფრო მეტად უნდა მოიხმაროს ხალხმა და საზოგადოება. პრემიერ-მინისტრს და გამარჯვებულ საპრეზიდენტო კანდიდატს რამდენჯერმე კითხვის მიუხედავად არ დაუკონკრეტებიათ, ვისი კანდიდატურის დასახელებას აპირებს ივანიშვილი მის შემცვლელად. დღეს ცნობილი გახდა, რომ დაანონსების მიუხედავად პრემიერი სასრულ კანდიდატს 4 შაბათს აღარ დაასახელებს და საჯაროდ გამოცხადებამდე ამ თემაზე კვირის ბოლოს პოლიტიკურ საბჭოსთან შეხვედრას გამართავს. თავად კი პრემიერის უფლებამოსილებაზე უარის თქმას ოფიციალურად 24 ნოემბერს გეგმავს, მაგრამდე კი მისთვის სასურველი მერობის კანდიდატის დასახელებასაც აპირებს. პარასკევს თუ შევთანხმდით, დიდი ალბათობით შევთანხმდებით საბჭოსთან, შაბათს ალბათ 2 საათზე 3-ზე გვექნება შეხვედრა უმრავლესობას. პრემიერი იქნება აბსოლუტურად გასაგები თქვენთვის და მისაღები პიროვნება, იქნება ძალიან ეფექტური კაცი. 24 ნოემბერს იგეგმება კრება და ამ კრებამდე შეიძლება ვთქვათ სანამ წავალმე საერთოდ პოლიტიკიდან, შეიძლება ჩემი აზრით დავტოვო საბჭოში, ვინ მიმაჩნია კანდიდატად მე. პრემიერ-მინისტრის დღევანდელი პრეს კონფერენცია საათნახევარს გაგრძელდა. ღონისძიებას ქართული და უცხოური მედია საშუალების 100-ზე მეტი ჟურნალისტი ესწრებოდა. მომდევნო პრეს კონფერენციას ივანიშვილი რეგიონულ მედიასთან გეგმავს.